მოკლედ მეგობრებო, დღევანდელი დღის მეორე ნადავლი აგერ ტურა, რომელიც მოინადირა ჩვენმა მასპინძელმა, ანუ ასე რომ ვთქვათ, მამუკა ცინცაძემ და მამუკა მოგითხარი აბა ახლა ამ ტურის შესახებ როგორ მოძრაობდა, რა შვებოდა, რამდენი გასროლით? არ იყო კაი წყნარად, ლამაზად მეიპარებოდა აგერ წვიმიდან. ანუ დღევანდელ მოძახილს მეორე ხმა დააგდება. აჰა. ანუ გამოპარული ტურა იყო, ასე რომ ვთქვათ. რა ძალიან შორს იყო და ამ ბოლოს ხმები აღარც ისმოდა და აჰა. ჩუმად მეიპარებოდა. ანუ მეგობრებო, ეს იმისი ის არის, რა ქვია, მაგალითი, რომ ყოველთვის მშვიდად და წყნარად უნდა ვიყოთ ნომერში, იმიტომ რომ ტურა შეიძლება გამოვიპაროთ, საღლები არ მოძდებდეს და შევხვდეთ და მოვინადიროთ. მოკლედ, მამუკა, რა ნომერია სროლე? 7-0 27 კეკლიანი. 7-0 27 კეკალი. ვარ და უცებ ჩაწვა მინერებში. <laughs> გაიხარე მამუკა, მადლობა ყურადღებისთვის, ერთობისთვის და კიდე გავაგრძელებთ მტაცებელთან. მტაცებელზე ნადირობა. გაიხარე. წარმატებები ძმაო. გაიხარე.